გამარჯობა, მე გახლავართ ვასილ ფხასაძე. ფხასაძე? დიახ, ვასილ ფხასაძე და ფხასაძე. მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრებაა ძალიან დათგუნული ვიყავი და დამდაბლებული, იმიტომ რომ ზღვის დამრიგებელი არავინ მყავდა რა და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ რომ ეს სიჭკუა დამარიგეთ და აგერ 40 წელს მიტანებული ვარ და ლექსიც დავწერე რა თუ შეიძლება. საინტერესო. თქვენს ნებართვით წავიკითხო. დიახ, დიახ, გისმენთ გენაცვლეთ. ლექსს ქვია დამრიგებელმა მითხრა ნუ მეძებ. დამრიგებელმა მითხრა ნუ მეძებ. სამასწავლებლოს ოთახში ვნახე. სკამზე თუ ისევ დამიდებ ჭიკარტს. იცოდე მშობელს გამოვიძახებ. ბედნიერებამ მითხრა ნუ მეძებ. შენი შვილების თვალებში ვნახე ნაზი სამშობლოს უხლებ ველებზე ნაწვიმარ სიოდ გამომიძახე. დამრიგებელმა მითხრა ნუ მეძებ. საკმარისია, გენაცვალე, დიდი მადლობა. საკმარისია. გადასარევი კარგი. კარგი, გადასარევი. ისევ დავითგუნე და ისევ დამდაბლიდი რა. ჯოჯოხეთიზე გაქვს ლექსები, ჯოჯოხეთიზე წერე, კიდე კომპიუტერზე ხო წერ ლექსები. საბრძანდით მაშინ, საბრძანდით. ბოდიში მე გავალ თუ შეიძლება. და რატო გადიხარ, საბრძანდით. მეძახიან რა. ვინ გეძახის? მეძახის რა. ვინ გეძახის? სამშობლო მეძახის.